იმედი მაქვს კარგად. ჩვენ უკეთესად ვართ, ყველაფერი კარგად არის. ვაგრძელებთ იზოლაციას. დღე მე7-ე, თუ არ ვცდები. უკეთესად ამერია სათვალავი, მაგრამ ყველაფერი კარგად არის. კირა იქით ჩხუბობს. იმიტომ რომ გამოკეტილები ვართ, ჩვენ ახეთ რაღაცებს ვაკეთებთ. მოკლედ გაგვახსენდა, რომ საგურამოში სახლში არავინ არ არის, ეხლა და თავისუფალია და ვიფიქრეთ, რომ მოგვეკითხა შეიძლება და თუ არა გადავსულიყავით საგურამოში. როგორც გავარკვიე, არაფერს არ დავაზიანებთ, თუ ყველანაირი წესების დაცვით აგერ სადარბაზოსთან მანქანაში ჩავსხდებით და საგურამოში უკვე სახლში ეზოში გადმოვალთ და ისე მარტო ვიქნებით, ანუ იზოლირებულები, თუმცა ვიქნებით სულთა ჰაერზე. რაო мама, შესაბამისად ძალიან გვინდა რომ მოახერხოთ გადასვლა. ჰეი, ოვერსაიზული გაცვია мама შენს? სიზია გაცვია? ძალიან გიხდება, იცი? კიჭები მანახი აბა. კიჭები განახე мама. სადაა კიჭები? ხოჩაღ мама. ხოჩაღ. შესაბამისად იმედი მაქვს კირა უკეთესად იგრძნობს თავს მინდორში, ღიაცის ქვეშ და ესე ვთქვათ ცოტა თავისუფლებაში. იმედი მაქვს იქ საერთოდ ვერ იგრძნობთ იზოლაციას, იმიტომ რომ აქ ძალიან რთული არის 60-65 კვადრატში. მოდი დღეს გატარება უკვე ძალიან რთული არის. რა, ეგეც წავიღოთ? კი, წავიღოთ, ეს განათება წავიღოთ საგურამოში. ძალიან მნიშვნელოვანია რომ გადავიდეთ იზოლირებულად, ამიტომ ჩემს თანამშრომლებს თხოვე რომ მანქანა მოეყენებინა სადარბაზოსთან. სხვათაშორის დღეს გავიგე ძალიან კარგი ამბავი, ერთ-ერთი ყველაზე ახლო კონტაქტი, რომელთანაც ჩემი თანამშრომელი, რომელთანაც ორშაბათ და სამშაბათი ოთახში მეჯდა და ყველაზე ახლოს იყო ესე ვთქვათ სამსახურში ჩემთან, ტესტი გაუკეთეს და მოვიდა უარყოფითი პასუხი. ეს იმას ნიშნავს რომ რავი, თუ ეხა ნინოს არ გადაედო, წესით არავის არ უნდა გადაზდებოდა და ესე ვთქვათ ცოტა მშვიდად ვარ რომ ჩემგან შეიძლება არავის არ კონდეს გადაზდებული და საკმაოდ კარგი ფაქტია ეს. Landmark Burgers-დან მოგვივიდა ესეთი გემრიელობები. ჯერ არ გაგვიხსნია ყველა და კირა უკვე კბილებს კაცკაცებს ისეა და კირასთვის სპეციალურად დაამზადეს პატარა ბურგერი სპეც ედიშენი, რადგან ეს გაყიდვაში არ გვაქვს ესეთი პატარაო. ნახე რა გემრიელა დელები. რარე. კიდა. არიგია. შენ რეაქციები? ზედაშვილი ხუძებში ვარია გამოწყობილები. და მეგობრებო, ეხა ცოტა ისე დელიკატური საქმე მაქვს და თუ შეიძლება ცოტა ხანში ჩაგირთვები უკვე დანაყრებული. აი, თან ყველაზე დიდი. გემოთი ყველაზე გემრიელი. ცოტა კი. რაო, мама. და ლენდმარკის საფირმო. აბა გასინჯე мама, გასინჯე. აი ეს არის საშენო, ნახე. კაია. აი ესე გემრიელად გამოიყურე. ვაიმე, ვაიმე, წავედი ხალხო. მეგობრებო, როგორც გავარკვიე, თეონა დღეს რაღაცის გადაღება საპირეებს საგურამოში და ამიტომ იპრანჭება. თორე მეც დავსვი კითხვა რომ რატომ თქო, მაგრამ აღმოჩნდა რომ გადაღებისთვის. რა სიმპათიული გოგო ხოლმე, ციტილა. ციტილა. მინდა ვიცი. ნახე, ნახე, მაინც აუძრა მაგიდაზე. ჰეი, ლამაზო. როპრიალებს ახლა. კრემიწაიშვი мама სახეზე? კრემიწაიშვი. კრემიწაიშვი? ი. ი. სასაფოს ფაზა ესეთი რეაქცია. მიშავია? სონაი. დიდა? мама. არა, მე არ მინდა, მადლობა. რამდენიმე კომენტარი იყო შემდეგი. რამდენი გადაგიხადეს? ეს ვითომ კარგად თამაშობთ, ხო, ვიღაცა რა ვიტრა, კარგად თამაშობთ და მეც ხარ შეიძლება შემოგვია რო გინახულო და შენ ცითამაშებ მეთქი 12 დღე მეთქი და შეიძლება ნებისმიერ შემოგთავაზოთ თუ ვინმეს რამეში ეჭიგებარება, იმიტომ რომ ძალიან არ გვიხარია აქ ამდენი ხანი ჯდომა. სენტიან პასოს გაგცემთ ეგრევე პირადა და ეს 2 მეტრზე ახლოს რომ მოხვალ. საგეხუტებით და გადმოგცეთ 100%-იან კორონას თუ გინდათ. მას შემდეგ რაც ეპიდემიოლოგებს ველაპარაკე, მერე მას შემდეგ რაც 112-ს ვესაუბრე,
მივიღე რამდენიმე ზარი, ესე ვთქვათ, იქითა უბნის, ანუ ცხეთათიანეთის უბნის ექიმისგან, მერე პოლიციამ დამირეკა ცალკე და როცა ჩამოხვალ საგურამოში დაგვირეკეთო აუცილებლად და სავარაუდოდ შემოწმებას გვიპირებენ და მერე კონტროლს. თბილისში ახდებოდა ეგ და იქ რატო ხდება, არ ვიცი, მაგრამ ესეთი რამეც ხდება. Ну, ერთის ხრივ კარგია, დაიცვან ესე ვთქვათ, კანონი და ასე შემდეგ, მაგრამ მეორეს ხრივ თუ ამდენი ხანი ჩვენინებით აქ ვიჯექით სახლში და ესე ვთქვათ, არსადა გავდიოდით, ეხა საგურამოში რატო უნდა მომინდეს ეგეთი რამე, ვერ ხვდები უბრალოდ. ერთადერთი ისაა, რომ ინდორი გვინდა, სხვა საერთოდ არაფერი მართი. მოკლედ, იზოლირებულად და სწრაფად ჩამოვედით, რომ არავინ გვენახა, არსად არ გავჩერებულიყავით, გრუტი შემოგიგდეს საბარგულში და წამოვედით, ესე ვთქვათ. ეხა რამდენიმე წუთია მოვედით. ეხა კი 9 საათს გადაცდა, ეფლის პრეზენტაცია დაიწყო და სასწრაფოდ უნდა ჩავუჯდე, იმიტომ რომ ძალიან მაინტერესებს რა მოხდება. ესეც დაპირებული საგურამო, წუხელ ჩამოვედით, დავლაგდით და გამოვიხედეთ და დაგვავიწყდა რომ იზოლაციაში ვართ, იმიტომ რომ ღიაცის ქვეშ ნამდვილად ბევრად გავიწდება. კი რაც აქ გყავს, რუტი აქ იყავს, ჩუმად განახებთ. ესეც კრუტი როგორ იფხანს ისერს, აი წამოვიდა. დაგვინახა, მოვიდა мама კრუტი, მოვიდა ნახე. мама, როგორ გაიზარდა ეს ოხელი? ხედა რომ ხელასი ფათია. ნახე, უკვე ძლივს წუდების იმაღლეს. ეხა კიდე ჩამოსვლის მეთოდს უყურებთ. არა, პირდაპირ არ ჩამოხვიდე. მოტრიალდი. აი, ეგრე. ეს არის კირას თვით დამღანებული ჩამოსვლის მეთოდი. კამერის დამჭერი გორილა არ მაქვს სამწუხაროდ და ესე პირდაპირ ხელში მიჭირავს, ამიტომ ცოტა ისეთი სტრანი კადრები შეიძლება იყოს. ჰეი, კირა, დააგდე გრუტი სათამაშოა. აი, წაგართმევსო. ყოჩა. ამინჩიც გაგვიმართლა და ყველაზე მაგარი ეს არის, აი ხა ამ წამს და ჩამითბა ბეჭები, როცა დამადგამზე და ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ 7 დღეა მზე არ გვაქვს ნანახი და დე ვიტამინი ნამდვილად გვეკლდა. ამ ორის ურთიერთობა არის ფენომენი. მიუში და იქნებიან ესე ვთქვათ დამოუკიდება. აი გრუტ დააგდე რა. უი, თანკა დავარდი мама. ა, იქით წავიდეთ? ი. ოპ, წავედით. აია. უი, всё, მეტი ვერ მივდივართ. დამეღალა ხელი ამ კამერის დარებაში. ყოჩა, არადგე. გრუტ, დარჩი. ესეც გრუტი, ცოტათი მიჯერებს ხალხო, ცოტათი. всё, დააიწყდა. დააიწყდა დავალება. მეგობრებო, ყველას ძალიან დიდი მადლობა კიდევ და კიდევ გულშემატკივრობისთვის, კეთილი სურვილებისთვის. იმისთვის რომ ნერვიულობდით რომ ბინაში ვიყავით გამოკეტელები და ნერვიულობდით რომ ცუდად ვიყავით, იდეაში ჯერ კიდევ ვართ. იმედი მაქვს რომ 5-6 დღეში აღარ გვექნება სამივეს, მსგავსი სიმპტომი კი არა და ზოგადად კოვიდი შეიძლება ესე ითქვას და ჩემი აზრით აქ ყოფნაში ბევრად მარტივად და სწრაფად გაგივა ყველაფერი, იმიტომ რომ არ ვიცი, ბუნების ნაწილი ხარ რა და მინიმუმ გახსოვს რომ ცოცხალი ხარ რა ბინასთან შედარებით. კი რა, გასუშები мама, აუ ეს ჩაი ხუტია ვაი. ჰა? დაიცა გადაგიღო მობილური. კიდე ცოდოა мама, აუა. არ შეიძლება мама, ცოდოა, წელი ეტკინება გრუტს. გადმოდი აქ. დაცინა ახლა. ჰი. როგორ აშინე ბაბა? ინგა იზარდაო ეს ნახე. ეს მატრაკვეცა ნახე. ჩამოდი გოგო დაბლა. კირა. სადა ხვედი мама? შე ვარ გადავარდი. გოგო, ჩადი დაბლა დოროზე. ჩადი ძირძროზე. ნელა. ნელ-ნელა ჩადი, აბა მიდი. ნელა? არ უნდა ვაფშე მიხმარება ნახე, კაპარჩხანა. სად მიდიხარ? ხტები? ნახე, აბა ხტები, მიდი ჩადი. ჩადი მიდი. აგი შოხელი? კიო გამიშვიო, ანუ კიო. გოგო, შემომხედი აქ. კირა. სად მიდი? აი ტი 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 ტი. გამხადე. აა, ბასეინზე ჩასვლა გინდა გოგონა? და რა გინდა? წყალში გინდა ჩასვლა? როცი ვარ რა. გრუტ მოდი წყალი დაგალებინე.
შეიძლება გოგონი ოპა ოპა გაფიქრე და ჩვენ ჩვენ გაფიქრე გაფიქრე დაახველდა დაახველდა ეს მატრაკოსი გამა გახვეტილია ეგ არ დაიფსებ ჰეი ამა თი ურთიერთობა ნახე მამა ის არის გახვეტილი მამა ანუ რაც არ უნდა გაქვს ეს არ გაიფსება მიხდი მნიშვნელოვანი გაკვეთილები ნალმასთან კირა ამ ერთ კვირაში უბრალოდ ვერ წარმოიდგენთ რა სწრაფად გაიზარდა ყოველ დღე ვაკვირდები რომ რაღაც ახალ-ახალ რაღაცებს სწავლობ სიმღერებს მღერის მაიმუნობს სახიობობს და ეჭვმაქვს რომ ამისგან გამოვა ძალიან სერიოზული ან ვლოგერი ან მსახიობი ან კიდე რაღაცა წამყვანი არ ვიცი იმიტომ რომ სასწაული ქარიზმა აქვს და მაიმუნური მიმიკები კუტი ეგრევე ეჭვიანოს ხოლმე კირაზე როგორც კი კირას ჩავეხუტები და კოსას ამბობ ეგრევე მოდის და შუაში გიხდება მოდი მამა ჩამეხუტე ნახე გრუტი მოვა ეხა ყველა აი მოვიდა აი მოვიდა გრუტი აი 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 გამოდი ბოთე მოდი მამა აქ დაგშვენ ზემოთ მოდი ოპა აბა ნახდება იქ თამხარეს და დაუძახი აბა ვა დაიზი დედა დაიზი მოვდივა კროტ შენ უნებიო წამო ჩვენ აქეთ ეს არის ყველაზე ესეთი მნიშვნელოვანი რამე რაც შეიძლება ცხოვრებაში გააკეთო ალბათ ადამიანმა რომ ეზოიანი სახლი კონდეს ამიტომაც დავიწყეთ მე და თეომ სახლის პროექტზე მუშაობა რომელსაც ძალიან მალე ჩვენს არხზე ნახავთ და ნახავთ მთელ დინამიკას ესე ვთქვათ, მიწიდან, სწორი მიწიდან სახლის აშენების და დასრულებამდე. პროექტი უკვე ფაზაშია, გადაღებებით მიმდინარეობს, მიმდინარეობდა სანამ არ ჩავიკეტებოდით. შესაბამისად, იმედი მაქვს, რომ ძალიან მოგეწონებათ, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან მოგწონს ჩვენი სახლის ესკიზი და პროექტი, ესე ვთქვათ, რომელიც ღვთისწყალობით სისრულეში მოვა. და ჩვენს გვექნება მეორე უკვე ჩვენი პატარა ეზო და სახლი ძალიან კარგად გიყავს. ჩვენთან ჩემი ექსტრემალი ვინ არის? მოდი აბა მოდი. ყოჩა. დედას შემოიყვა. мама, კამერას უხარი აბა, ჰაი. აი, ეჭვანი დედაბერი. ესეც ასე მეგობრებო, ქავთიში კირა როგორც იქნა, დავაძინეთ და ჩვენც უფრო 7 დრო დაგვეწყა. ესენი ერთმანეთებიან, მე მანქანა მაქვს გამოსასუფთავებელი მინიმუმ თუ გასარწმენდი და გასარეცხი არა. ახლა ეს ის ნახეს ის პატარა ის პეცეტის ძინავს და ტიმ შვიდა და სიჩუმე რა კარგია ხალხო აი ვერ გაიგებთ ვერ მიხვდებით თუ არ გამოცდით რა თბილისში ქალაქში როცა მე რო საერთოდ ცხოვრობ უდიდეს გზაჯვარედინთან და საკიჟეთი მოძრაობაა ხოლმე ღამე დღე სულ და აქ რომ მოდიხარ არის კატასტროფულად განსხვავებული სიტუაცია და ისვენებ ერთადერთი ხა სახლ შეიძლება მეძი და იმის ხმა ისმის რა, მაგრამ საერთოდ სხვა არის რა. აი, დაფში. გრუტი ეს დაფშიდებული არ მინახავს ჭი. სადა და დრუნჩები. ამ ბეკ დავაწერეთ. ნო. ამდენი ხანი კამერას არ ნახებოდა. დრუნჩი მო დრუნჩა. ალა, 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 ალა. ჰა, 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 ჰა. ამ ხელახარ, ბიჭო, მე გადავები? ნუ ხოლა სახია ხალხო შეხედეთ. მმ, ვერ გადაჭავს კაცი, ხენი ხეთო ზაღვი. დიადო. სანამ კიდას ძინავს, გადავწყვიტეთ რომ ცოტა წავიმუშაოთ მე და თეო. ამიტომ გამოვიტანეთ ლეპტოპები და სადვართ შრომისას და თავდადებისთვის. არა, მხოლოდ შრომისთვის. თავდადება რას ნიშნავს არც ვიცი. რო შევედი, ამოსული იყო სტატორიდან უკვე. მართლა? მე ტურსაც ხიქონდა აღებული. რა? გოგო, მაგხელა საწოლიდან როგორ გადმოხვედი, мама? არა, არა, დაბლა არ დავდო. აი ხელში ეჭამე, мама, მოდი. აი ახლა ჩამ. ყურე, აი ეს. ეჭამ. ხო, ჭამ. აი, აი ჭამ, აი ჭამ. ჩამს, მაგრამ აღარ უნდა, არა, შენ შეიძლება არ უნდა. თვითონ შეჭამს. I'm gonna
ჩაიგებს თვითონ. ხოდი, ფეხები დავიბანოთ. აი, როგორ დღეს შემუშავოთ ხალხო? აქეთ ტელეფ ვაიბერი მიიღებ, აქეთ კირა, აქეთ გრუტი ამოდის მეორე კომპიუტერთან მუშაობას იწყებს. და ესეთ დღეში უნდა იმუშაო სამ სხვადასხვა საქმეზე. გადაღებებზე, დრონებზე, YouTube-ზე, YouTube მეორეზე, კირაზ ნახე, ნახე გაიგე. ყველაფერზე ერთად, აი ნახე რა გინდა, ჩადი ბიჭო, ჩადი, დაიძინე, დაისვენე. რაო, мама. ხელის კრემი გინდა? აბა რა მოამზადა დედიკო? აი ესეთი გემრიელობა, ხა ახლა ესეთა ბოლომდე გადნება. რა იყო, რა გაჭხულებს, აბა. ოო. ძალიან გემრიელი ჩანს. ახლა გავსინჯოთ. რა ხდება? აი ჩუ. რა ხდება? ვაი, გადავა. დავიჭირე. ფეხით დავიჭირე. მოიდი. ეს ოხერი ნახე რა დღესია. ბიჭო, რა დღეში ხარ? რა დღესია? მოიმე, მოვიდე. გიეშარო გაიძები, უნდა გამოვიდე. YouTube-ი. აა, ისე რა გეკოდა შენ ბავშვობაში რო გაიძებოდი? რა მქონდა მაგაზე დაფიქრი, მაგრამ კოსმონავტო ბავშვი ბავშვებს რო უნდა თო? რომ ახეთ ავიყავი, თუ რასაც ავიყავი. შეუხვია. ახე ტიტო! ამოძრა. დავიდა. მეუბნები რომ მეგრელი ქალია, ყველაფერს ათავებს ია. უბუბა არის ობაია. პეპელა პეპაია. ია მაია ისედაც ეგრეა. აუ არა შვება. კირა როგორ ტირის ხოლმე კირა? მები? როგორ იძახის კირა რო ტირის? ინა მასკარა. დაძა. მიშინ აღმოვაჩინეთ რომ ესე იმენ ყველაფერს ნიჭი აქვს. ჩვენ მხოლოდ რამდენიმე დღეა დაგვჭა, ესე ვთქვათ, იზოლაციაში, როგორც ხდები სამი, თუმცა დღეს დავრეკავ, ესე ვთქვათ, ექიმთან და კიდე უკეთ გავარკვევ თუ რამდენ დღეში შევძლებთ იზოლაციის დამთავრებას. სხვათაშორის დღეს პოლიცია იყო. საგურამოს პოლიცია ამოსული ჩვენს მოსანახულებლად, იმიტომ რომ გაიგეს, რომ ჩამოვედით, გადმოვედით მათ ტერიტორიაზე, ესე ვთქვათ, და შეგვამოწმეს, შემოგთავაზეს რამე ხოლმე გჭირდებათ, ხო, ასევე გვირჩიეს, რომ დისტანცია დაგვეცვა ხალხისგან, ვინმე თუ მოვიდოდა და რამეს მოგვაწყდი და ახლოს არ მოსულიყავით და ასე შემდეგ, რასაც ისედაც ვაკეთებდით. ალბათ მადლობა უნდა უთხრა ყველას, დაწყებული პოლიციიდან, დამთავრებული ეპიდემიოლოგიური სამსახურით, პირადი ექიმებით და ასე შემდეგ და რა თქმა უნდა თქვენ. მადლობა მეგობრებო, რომ იყავით ჩვენთან ერთად. იმედი მაქვს ამ კვირაში შვიდად, წყნარად, ტკბილად დავასრულებთ აკოფნას. შემდეგი კვირიდან ჩავერთვებით საქმეებში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ვიდეოები მელოდება გადასაღება, ძალიან ბევრი საქმეები ოფისში და ასე შემდეგ. იმედი მაქვს კირაც დაპირებულ ბაღში მალე შევა, რადგან აქამდე უნდა შესულიყო, თუმცა ამ ამბების გამო ვერ მოახერხა. თეოც დაუბრუნდება თავის საქმეებს და ყველანი კარგად იქნებით და ვიქნებით. არ დაგავიწყდეთ გამოიწეროთ არხი, დააჭიროთ subscribe ღილაკს, გააქტიუროთ ზარისღილაკი. არ ვიცი, დააფოლოვოთ კირა, დააფოლოვოთ თეო, დაჟე გრუტით თუ გაგიხარდებათ და დაელოდოთ შემდეგ ვიდეოს ამ YouTube არხზე. დროებით.